მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. Დღეს თქვენი ყურადღება მინდა შევაჩერო ძალიან საინტერესო პროექტზე, რომელიც მუშაობას დაიწყებს 1 აპრილიდან და მისი პირობითი სახელი გახლავთ სადირექტორო პატრონაჟის პროექტი. ეს პროექტი გათვლილია მშობიარობთა იმ ჯგუფზე, რომლებიც იმედის კლინიკის სამშობიარო სახლში თვით დინებით შემობრძანდებიან. Თვით დინებით, ანუ ყოველგვარი აყვანილი ექიმის გარეშე. ასეთი მშობიარეებისთვის მთელი რიგი შეღავათებია დაწესებული იმედის კლინიკაში, როგორც ფინანსური, ისე სხვა შეღავათები. ფინანსური შეღავათები მოიცავს: პირველი, თვითდინებით შემოსული მშობიარეების ფიზიოლოგიური ზებით მშობიარობა 650 ლარით არის განფასებული, საიდანაც 500 ლარი ფინანსდება სახელმწიფო მიერ. მეორე, ასეთი მშობიარეებისთვის, თვითდინებით შემოსული მშობიარეებისთვის, საკეისრო კვეთის შემთხვევაში მთლიანად სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული თანხით იქნება დაფინანსებული, ეს არის 800 ლარი, ანუ ასეთ შემთხვევაში თქვენ არაფერს არ იხდით და ასეთ საკეისრო კვეთას მხოლოდ მე ვაწარმოებ, ანუ გეგმიურ საკეისრო კვეთას თვითდინებით შემოსულ მშობიარეებში მხოლოდ იმედის კლინიკის დირექტორი გააკეთებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ფიზიოლოგიურ მშობიარობას დღის საათებში თვითდინებით შემოსული მშობიარეებით შემთხვევაში მიიღებს ბლოკის გამგე, ხოლო მორიგეობის საათებში მხოლოდ და მხოლოდ მორიგე ბრიგადის ხელმძღვანელი. ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს. მელოგინე ქალის პატრონაჟი მელოგინეთა განყოფილებაში ასევე განხორციელდება შესაბამისი განყოფილებების გამგეების მიერ, მხოლოდ ისინი გაატარებენ თვითდინებით შემოსულ პაციენტებს. ახლა რაც შეეხება მეორე საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად ასევე, ადმინისტრაციამ თქვენთვის თვითდინებით შემოსული მშობიარეებისთვის შეიმუშავა ბონუსის კიდევ ერთი მექანიზმი, კერძოდ 1 წლის განმავლობაში თქვენ გადმოგეცემათ სარგებლობისთვის სამიანო გინეკოლოგიური და პედიატრიული მომსახურების ფასდაკლების ვაუჩერი, რომლის მიხედვითაც თქვენ 1 წელი შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ მომსახურებით და ყველა ჯერზე მინუს 15% გექნებათ გადასახადი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ცხოვრების პირობებში. მინდა გითხრათ, რომ სადირექტორო პატრონაჟის პროექტის ფარგლებში ყოველ ხუთშაბათს პირადად მე თქვენთან მექნება Facebook-ზე სატელევიზიო ჩართვები და გიპასუხებ თქვენ თვითდინებით შემოსულ მშობიარეებს, რომლებიც აპირებთ თვითდინებით შემობრძანებას ჩვენს კლინიკაში, თვითდინებით ნამშობიარეებს, ყველა იმ საჭირო როტო საკითხებზე, როგორც სამედიცინო ასპექტი, ასევე საორგანიზაციო საკითხებზე ექნება ღია საუბარი თქვენთან. მაშასე ჩაერთეთ იმედის კლინიკის ნოვატორულ, სულად ახალ სადირექტორო პატრონაჟის პროექტში, გახდით ამ პროექტის მონაწილე და მეწუნეთ, რომ ნამდვილად არ ინანებთ. ბედნიერ დედობას გისურვებთ. გელით მომავალ შეხვედრამდე.